და მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ტერორში რა ზეწოლის ქვეშ იმყოფება телеკომპანია სეზონი. મોრიგჯერ თამარ კინწურაშვილის კანტორამ, ფაქტჩეკერებმა, მითების დეტექტორებმა телеკომპანია სეზონს აა შეuzგຸດეს ტრანსლიაცია Facebook live-ისა და ჩვენ მოგვიწია ახალი გვერდის გაკეთება, უკვე არ ვიცი მერამდენე გვერდის გაკეთება გიხდება თქვენ კარგად მოიხსენებათ, სიკნეთის მხრიდანაც პრობლემები გვხვდება ჩართვასთან დაკავშირებით ამ დროს ყველაფერი წესრიქშია. Facebookი, რომელიც ამერიკული ორგანიზაციაა და აქ ფაქტჩეკერები, მითების დეტექტორები არის ნაცების ხელში ჩვენ ყოველდღიურად პრობლემებს ვაწნებით და მოიხსენებათ რომ Facebook-იც სარგებლობს ბევრი ადამიანის და ინტერნეტში უყურებს ჩვენ გადაცემებს, მე ერთი რამე მინდა უთხრა ამ ადამიანებს. 6-რი სამართლის კოდექსით ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლა ისჯება და აქინა გამომდინარე ყელა ტიტული თქვენგანი ტიტული ფაქტჩეკერი ტიტული აი თანამშრომელი ამ ორგანიზაციებისა და ისჯებით უკაცრესად თქვენ უგონიათ რომ ეს უ ყოველთვის კელი დეგნანები და აქ თქვენი მსტოვრები გეყოლება დამცველებად შოს არ არის ის ძროო შესაძ ტიტული აგებთパスოს იმიტომ რომ стрес ам კონფლიქტის ზონაში ახალგაზრდა პირტიტელა ბიჭები რომლებიც მუშაობენ телекомпания სეზონში მუშაობენ იმისათვის რომ საზოგადოება სიმართლე უთხრა და თქვენ ამ მუშაობას წყალში უყრით ამ ადამიანებს იმიტომ რომ თქვენ პოლიტიკურ გემოვნებაში არდდება ამ ტელევიზიის საredakcio პოლიტიკა ამიტომ ძალიან მალე ჩვენ თქვენთან მოვალთ საკმაოდ гранდიოზული აქციით და აქედან როარ გესმით ჩვენი, აი მაქიდან გაგაგონებთ ჩვენ ხმას. თქვენ ნუ გონიათ, რომ მართლა გადაგისმევენ თავს. სამართლებრივად კანონსაგებ და თამარ კინწურაშვილი თბილისსავარძელიდან მალე გადაინაცლოს ქართა კოლონიაში და კიდე ყველა თითეული ფაქჩეკერს გეუბნებით, რომ ეგ მომავალი გაქვთ თქვენ. ნუ აი ამას ზმრათ ამოგადენ თქვენ ამ ყველაფერს, ასაც თქვენ აკეთებთ. იმიტომ რომ ჩვენ გვირთულებთ მუშაობას, პრობლემებს გვიქმნით ჩვენ და ჩვენ არა ვართ მარტო ერთადერთი ყველა კონსერვატიული ფლანგის წარომადგენელი დღეს Facebook-ის მიერ იბლოკება და საშედელი რეპრესიების ქვეშარი